და ამ საინტერესო თემებზე საუბარს ვიწყებთ იტალიაში ერთგვარად მოგზაურობით. ჩვენ ახლა იტალიის ქალაქ კალტანისეტაში მყოფ ქართულ დიზაინერ შორენა მარცვალაძეს გავისაუბრებით, რომელიც ჩვენთან ხაზე გახლავთ ინტერნეტის საშუალებით. შორენა, დილა მშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში და ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ მოდის საერთაშორისო ფესტივალის შესახებ, მედმოდა ასეთი სახელწოდებით, რომელშიც თქვენ მონაწილეობთ და დღევანდელი ღონისძიება, რაც მთავარია, გამორჩეულია იმით, რომ ეს ფესტივალი დაიხურება თქვენი ჩვენებით. მოდით მოგვიყევით ზოგადად ფესტივალის შესახებაც და რაც თქვია, თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია მასში მონაწილეობა. მე ერთხელ ვთქვა, ჩემი წარმატება საერთაშორისო წარმატება სწორედაც დაიწყო 2013 წელს მედმოდიდან. ეს იყო ჩემი პირველი მონაწილეობა, მის მეც მომივიდა შემოთავაზება და შეხება წლევანდელ ჩემ ჩვენებას მოსაპატე სტუმარი და ჩემი ჩვენები დაიხურება მთიანი შოუ და საინტერესო სცენარს გავერ საერთაშორის იტალიის დროით 7 საათზე უკვე რეპეტიციებს ვიწყებ. და ასე მაინდა რომ წელს შევთავაზე ქართველ მომხმარებელს, ჩემი კოლექციის თემარი მარლენ დიტრიხი, როგორც გამერქეს სტუმარში ადმინისტრატორები და ფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება თავის აქსესუარებით და ასე შემდეგ. ანუ ფაქტობრივად მარლენ დიტრიხი იყო შტაგონების წყარო, რომ და ეს ყველაფერი, ეს კოლექცია შექმნა სპეციალურად ამ ფესტივალისთვის, ხო, როგორც ხვდებით? სპეციალურად ამ ფესტივალისთვის საქართველოში გეგმავდი რომ გამეკეთებინა ჩვენება, მაგრამ რატომაც გადაიდო, იმიტომ რომ მედიისგან მიიღე შემოთავაზება და ნუ ზუსტად ექსკლუზიურად აქ მოხდება ჩემი კოლექციის წარდგენა, რომელსაც ნახავს ესე ქართული მაყურებელი და მსოფლიო ასაკად ძალიან საინტერესო დეტალებია. მე ასე შეაფასებს. თუ შეიძლება შორენა გითხრათ იმ მონაწილეების შესახებ, რომელიც წავს ამ ფესტივალს და რაც თავი ალბათ ეს კონკურენციაც ერთგვარად დიდი იქნება, ეს თუ არიან ცნობილი სახეები, მოდისახლები, რომლებიც მონაწილეობენ და ერთგვარად რა თქმა უნდა მათ ფონზე ქართული დიზაინერის გამოჩენა ჩვენთვის მხოლოდ წამაყოა. დიახ, პირველ რიგში დავაზუსტებ, ამ ფესტივალზე არაერთ ქართველს მიუღია მონაწილეობა, მათ შორის იყო თამარ ქირიაც. მაგრამ წელს ვარ პირველი ქართველი, რომელიც იღებს მონაწილეობას. რაც შეეხება სხვა დიზაინერებს, არიან გერმანია, სლოვენია, თურქეთიდან ყავთ სხვათა შორის ძალიან ცნობილი დიზაინერი მაპატიეც, რომ რაღაც არ მახტოს. არა, უშავს. და შორის მე ვერ ვიტყვი, მე როდესაც 2013 წელს მივიღე აქ მონაწილეობა, რა თქმა უნდა, ყველა დიზაინერი კონკურენტები ვართ ჩვენს, მაგრამ ჯანსაღი კონკურენცია ეს არ არის რაღაც ბორული. პირიქით ერთმანეთს ვეხმარებით, ვართ დაინტერესებულები ერთ-ერთ კოლექციით, თუმცა რამოდენიმე დიზაინერში წელს აღმოვაჩინე, რომ ცოტა სხვანაირად იყურებიან, თუმცა მაშინია, მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, აუცილებლად ეს ქართული საქმე იმედი მაქვს რომ კარგად იქნება. მე მინდა რომ გისურვოთ წარმატება, რაც თავარია ამასთან ერთად კიდევ სხვა ბევრიც და იმედი გვაქვს რომ ხშირად მოგვეცემა თქვენთან გასაუბრების საშუალება აი ამ სხვა ბევრ წარმატებასთან დაკავშირებით. დაგემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. იმედი გვაქვს რომ დღევანდელი საღამო კარგად და სასიამოვნოდ ჩაივლის. მე მსმენელს კი შევახსენებ რომ ჩვენ ვესაუბრებოდით უცხოეთში მოღვაწე ქართულ დიზაინერს შორენა მარცვალძეს, რომ შერონ მარის სახელით იცნობენ ევროპაში და იტალიის ქალაქ კალტანისეტე არის ის ადგილი, სადაც დღეს გამართება მოდის საერთაშორისო ფესტივალის მედმოდას დახურვის საზეიმო ცერემონიალი და დაიხურება იგი სწორედ ქართველი დიზაინერის კოლექციის ჩვენებით. რაც კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენთვის ძალიან სასიხარულო და მისასალმებელია.